ჩემთვის და იმისთვის რომ არა სამუშაო დღეს გადაწყვიტეთ თლად არაშესაბამისი ლექციის მოსმენა, თუმცა შეიძლება რაღაც თვალსაზრისით ეს ყველაფერი იყოს კიდეც შესაბამისი არა სამუშაო დროისა. ერთი ცუდი ამბავი შემემთხვა დაღლილობის თვალსაზრისით, რატომღაც მეგონა რომ ბუფეტი მუშაობდა და მწარედ მოვტყუდი, მაგრამ ესეც ჯაზის თვისებაა სხვათაშორის, როცა რაღაც გონია რომ უნდა მოხდეს და საბოლოო ჯამში სადღაც მარცხნივ ან მარჯვნივ გადაუხოს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ რაღაც თვალსაზრისით მოვახერხებ და ამ ერთ საათს ჩავატარებ საინტერესოდ და არ გარდავიცვლები ისე, როგორც გარდაიცვალა რამდენიმე მნიშვნელოვანი ჯაზის მოღვაწე პირდაპირ სცენაზე. რაც შეეხება ჩვენი ლექციის თემას და იმას, თუ რას გულისხმობს ჯაზი და ლიტერატურა ზოგადად. ბუნებრივია, ჯაზის და ლიტერატურის თქვათ გამიჯვნა ალბათ უფრო ადვილი საკითხი და საქმეა, ვიდრე თქვათ მათში ერთნაირი თვისებების პოვნა, ძალიან უბრალო მიზეზის გამო. ჯაზი და ლიტერატურა არის ხელოვნების ორი სხვადასხვა დარგის, შესაბამისად თქვათ ამ დარგებს განსხვავებული აქვთ უფრო მეტი ვიდრე საერთო. აქედან გამომდინარე მე ჩემი ლექციის განმავლობაში ვიქნები ალბათ უკიდურესად სუბიექტური, უკიდურესად სუბიექტური იმ აზრით, რომ მე წარმოგიდგენთ რაღაც თვალსაზრისით მინი ჩანახატებს, რომელიც იგულისხმებს ჩემს დამოკიდებულებას კონკრეტული ლიტერატურული ფაქტებისა, კონკრეტულ ჯაზ კომპოზიციებისადმი ამ პირიქით. ანუ ჩვენ არ ვისაუბრებთ იმაზე, თუ ვინ წერდა ოდესღაც ჯაზზე, იყო ეს თქვათ კორდასარი, იყო ეს თქვათ მურაკამი, თუ თუნდაც ზურაბ ქარუმიძე, რომელსაც ძალიან საინტერესო ტექსტი აქვს სხვათა შორის ჯაზის ცხოვრების სახით, უშუალოდ ჯაზის გასიტყვების მცდელობა, რაც ზოგადად მისასალმებელი ამბავია, რთული ამბავია. ჯაზის და ლიტერატურის პირდაპირ კავშირებზე არ ვისაუბრებთ მეთქი, ამის თქმა მინდოდა. რაც შეეხება ზოგადად ჯაზს როგორც ასეთს, მე მინდა ჩვენი ლექცია დავიწყო ერთი მხატვრის სურათის განხილვით, რომელიც შესახება სხვათა შორის პრეზენტაცია წარმოადგინეს თავისუფალი უნივერსიტეტის ჩემმა სტუდენტებმა, ანუ ამ შემთხვევაში ჩემ დამი დაქვემდებარებულმა სტუდენტებმა წინა სასემინარო საათში, და მე სპეციალურად ავიღე ეს მხატვარი იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ თემატიკა ზოგადად შეიძლება ყოფილიყო ყველაზე უფრო ზუსტი მიმანიშნებელი იმისა, რისი თქმა მინდოდა მე თქვა, რისი თქმა მსურს და იმედია რომ მოვახერხებთ. მოკლედ 1863 წელს ედუარდ მანიმ დაწერა, დახატა უფრო სწორედ ესეთი ძალიან ცნობილი საკულტო ტილო, რომელსაც ჰქვია საუზმე ბალახზე. მე თვითონ ნახატების დეტალებზე საუბარზე ბუნებრივია თავს არ შეგაწყენთ, იმიტომ რომ მას სხვა სახის დატვირთვა აქვს სახელოვნებო თვალსაზრისითაც, იდეური თვალსაზრისითაც. მე უბრალოდ მინდა სხვა რამეს გაუსვათ ხაზი. მას შემდეგ, რაც ვთქვათ, ბატონმა მანემ შექმნა ეს შედევრი, არ გაულია ძალიან დიდ დროს და დაიხატა უამრავი საპასუხო ტილო, მაგალითად საპასუხო იმ აზრით, რა აზრითაც ვთქვათ, გამოხმაურებას გულისხმობთ ამ შემთხვევაში და არა რაღაც თვალსაზრისით კრიტიკას. მაგალითად ეს არის პიკასოს ძალიან ცნობილი ტილო, რომელსაც იგივე სახელი ჰქვია, ანუ საუზმე ბალახზე, და მაგალითად
თუნდაც ეს სტილო ჯეიმს ტისოსი, რომელიც გარკვეულწილად უკვე შორს არის ინტერპრეტაციის თვალსაზრისით თვითონ პირველ წყაროსთან და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ტილო ისევ პიკასოს მიერ შექმნილი, თუ არ ვცდები, უნდა იყოს ეს, რომელიც იმეორებს ბუნებრივია აი განწყობას, რასაც ვთქვათ, მან ეკვთავაზობდა, მაგრამ ცხადია იმ სტილით, რა სტილსაც პიკასო მიმართავდა. და ასევე პიკასოს კიდევ მესამე ნახატი, პიკასოს ძალიან მოეწონა ბალახის საუზმეზე, შესაბამისად ვთქვათ, ის ძალიან აქტიურად ჩაერთო ამ საკითხში. სამი ნახატი დატოვა პიკასომ. საინტერესოა ის, რომ თანამედროვე ეპოქაც არ იყო გულგრილი ამ ამბისადმი. შესაბამისად ვთქვათ, აგერ ხედავთ სიმფსონების კომპოზიციას, რომელიც ერთი ერთზე იმეორებს იმ კომპოზიციას, რომელიც მანემ შემოგთავაზა მანემდე. ასევე ხედავთ ერთ-ერთ სარეკლამო კომპანიის საიმიჯო სურათს, რომელიც მოუწოდებს ადამიანებს, რომ სადღაც მაროკოში დაისვენონ და შესაბამისად მსგავს სურათს სთავაზობს. აქ ბალახი არც დარჩენს, მაგრამ კომპოზიცია არის იგივე და კიდე უფრო ვთქვათ, ესეთი რაღაც თვალსაზრისით თანამედროვე კომპოზიცია, რომელსაც ჰქვია მაგალითად ისე საუზმე ბალახზე, ამჯერად დიორის რეკლამა გახლავთ ეს ყველაფერი და კიდე უფრო ესეთი შორს მიმავალი კომპოზიციის ინტერპრეტაცია, სადაც საერთოდ არ ჩანს არავითარი თქვათ მსგავსი კონსტრუქცია, რა კონსტრუქციასაც გვთავაზობდა მანე, მაგრამ სათაური ჰქვია საუზმე ბალახზე. ანუ ავტორი ამბობს, რომ შეიძლება საუზმე ბალახზე იყოს ასეთიც. საქმე ის არის, რომ მანეს ეს კონკრეტული ნახატი იყო ერთგვარი ინტერპრეტაცია კიდე უფრო ადრინდელი 1515 წლის ნახატისა, რომელიც არის რაიმონდოს პარიზის განსჯა, სადაც აი თუ თქვათ აი აქ დააკვირდებით, არის ზუსტად იგივე კომპოზიცია, რომელიც თქვათ წარმოადგინა მანემ აი იმ ნახატში. საბოლოო ჯამში გვინდა რისი თქმა. საბოლოო ჯამში ვამბობთ იმას, რომ მე-19-20 საუკუნე განსაკუთრებით ხელოვნებას და ადამიანებს, რომელთაც ხელოვნება უყვარდათ, უთხრა ძალიან დიდი სიმართლე. ამ სიმართლის შესახებ ამ ადამიანებმა იცოდნენ შესანიშნავად, მაგრამ რაღაც თვალსაზრისით ან თავს არიდებდნენ, ან თვალს იტყუებდნენ, ან ფიქრობდნენ, რომ ეს ყველაფერი არისო მაინდამაინც პირველხარისხოვანი. ეს სიმართლე გულისხმობდა იმას, რომ ყველაფერი არის ინტერპრეტაცია და მიბაძვა. და რომ გავიხსენოთ, თქვათ, ეკლესიასტეს ძალიან ცნობილი სიტყვები, არაფერი არ არის ახალი მზის ქვეშეთში. შესაბამისად, ეს სიახლე მხოლოდ და მხოლოდ იმას თუ დაეფუძნება, მე-19-20 საუკუნის აზრით, ყოველ შემთხვევაში იმ ძირითადი ტექსტებისა და ნახატების აზრით, რაც არ უნდა პირდაპირ არის მეორებდეს ეს ყველაფერი ერთმანეთს, რამდენად ძლიერები ვიქნებით ჩვენ ინტერპრეტაციებში. ცოტა უფრო გვიან მე-20 საუკუნის, თქვათ, უფრო ესეთ გახურებულ პერიოდში, როცა მანერული ფილოსოფია იყო ძალიან მოდური, სიუზან ზონტაგმა ესეთმა ფილოსოფოსმა დაწერა ესე ინტერპრეტაციის წინააღმდეგ, სადაც მან თქვა, რომ ყოველგვარი ინტერპრეტაცია არის დაუშვებელი იმ აზრით, რომ რასაც ავტორი წერს, რასაც ხელოვანი აკეთებს, ის გულისხმობს ზუსტად იმას, და ერთი მხრივ მისი გარკვეულწილად გამეორება და მეორე მხრივ თქვათ მისი გაანალიზება ისე, რომ ჩვენ გამოვიდეთ იმ ძირითადი ხაზიდან, რომელსაც ეს ხელოვანი გვთავაზობდა, არის არასწორი. ეს ზონტაგის საყმაწვილო პერიოდის ესე იყო, მიუხედავად იმისა, რომ ზონტაგი ყველაზე ცნობილი სწორედ აი ამ ესემ გახადა და შემდეგ მან უკვე გადააფასა ეს საკითხი და სრულიად სხვანაირ ზონტაგს ხედავთ, მაგრამ უნდა იცოდეთ, რომ არიან ადამიანები, რომლებიც ზოგადად ინტერპრეტაციას ეწინააღმდეგებიან, ძალიან დიდი შიში აქვთ და ალბათ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი ადამიანური შიში, რომელიც საერთოდ დაბადებულა ინტერპრეტაციის შიში, ძალიან უბრალო მიზეზის გამო. ადამიანობა როგორც ასეთი ცხოველისგან განსხვავდება იმით, რომ ვართ ჩვენ ინტერპრეტირებული არსებები, უფრო სწორედ ვართ არსებები, რომელთაც შეგვიძლია ინტერპრეტაცია, შეგვიძლია ტყუილი, შეგვიძლია ფანტაზიის მოხმობა და შეგვიძლია ისეთი რაღაცის გაკეთება, რომელსაც მაინც და მაინც ჩვენი ინსტინქტები არ უკარნახობს. შესაბამისად ადამიანებმა
მეცხრამეტე მეოცე საუკუნეში თქო ეს ყველაზე უფრო დიდი სიმართლე ხელოვნებით, რომ ჩვენ ვიმეორებთ ერთმანეთს, ვართ ერთმანეთის ინტერპრეტაცია და ამით ვართ სწორედ საინტერესოები, ამით ვართ გამორჩეულები და ეს გამორჩეულობა არის ადამიანად ყოფნის ნიშანი. აქედან გამომდინარე მე მინდა ვთქვათ ეს ყველაფერი ერთგვარ შესავლად დავტოვოთ, შესავლად, რომელიც იგულისხმებს ჯაზის შემოსვლას ადამიანების ცხოვრებაში. ჯაზი გახლავთ ერთგვარი, შეიძლება ასე ვთქვათ, ინტერპრეტაციის დიქტატურა, რომელიც არ დაბადებულა საკუთრივ ვთქვათ როგორც ცალკე აღებული მოვლენა, მას ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი წინაპირობები, არა მხოლოდ რეგეის და ბლუზის სახით, არამედ სხვადასხვა ვთქვათ ცნობილი კლასიკოსის სახით, გულისხმობ ამ შემთხვევაში კლასიკურ მუსიკად სახელდებულ მიმდინარეობებს, მაგრამ ის იყო ერთგვარი სრული არითმია და ამოვარდნა იმ მოცემულობებიდან, რომელსაც მაშინდელი, ну, ეს რაღაც თვალსაზრისით ინერციული სამყარო გვთავაზობდა. და ეს ამოვარდნა იყო იმდენად მკაცრი ერთი მხრივ და იმდენად მოულოდნელი, რომ მას დაარქვეს ყველაზე უფრო დიდი სახელი, რაც კი შეიძლება ადამიანმა მუსიკას დაარქვას. ეს არის თავისუფლების მუსიკა. და თავისუფლება ცხადია, რაც არ უნდა ვთქვათ შეზღუდული უნარების იყოს ადამიანი, არა კლასიკური გაგებით გულისხმობ, არამედ ხედვის თვალსაზრისით, მაინც არის ყველაზე უფრო დიდი კატეგორია, რომელსაც ყოველთვის მივესწრაფვით და ყველაზე უფრო იშვიათად ვაღწევთ. ეს ჩვეულებრივი ამბავია, საწყენი, მაგრამ არა გასაკვირი. ყოველ შემთხვევაში იდეა, რომ ჯაზი თავისთავში მოიცავდა უკიდურეს თავისუფლებას, ბუნებრივია იყო ცოტა შემაშინებელი, არა თუ ცოტა, არამედ მაგალითად იგივე ჰერმან ჰესე ძალიან უფრთხოდა ჩემი აზრით ჯაზ და თავის ტრამალის მგელში მას უბრალო ხმაურის მუსიკას უწოდებს და ბევრი ავტორი იგივე სიმეორებს შემდეგ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმდენად მომხიბვლელი, რომ მეოცე საუკუნის ამერიკა და ამერიკის გარეშე ცხადია მსოფლიოც არის სრულიად წარმოუდგენელი, გაუგებარია ზოგადად მეოცე საუკუნე. ანუ თუ კი ჩვენ გვინდა გავიგოთ მეოცე საუკუნე როგორც ფაქტი, ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჯაზის შესახებ. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჯაზის შესახებ, რომელიც გულისხმობს, რომ ერთ საუკუნეში შეიძლება არსებულიყო ჩარლი ჩაპლინიც და შეიძლება არსებულიყო ატომური ბომბიც, რომელიც ადამიანებმა შემდეგ ჩამოაგდეს იაპონიაში და უამრავი ვთქვათ ადამიანი იმსხვერპლა. ანუ შეიძლება არსებობდეს გიომ აპოლინერიც და შეიძლება არსებობდეს ლუის არმსტრონგიც და შეიძლება არსებობდეს ჰიტლერიც და სტალინიც. ეს არის ჯაზის უკიდურესი თვისება. ის თამაშობს კუთხეებს შორის და რაღაც თვალსაზრისით მთლიანად იმეორებს მთელს მეოცე საუკუნეს. საუკუნეს, რომელიც პრინციპში შეიძლება ვთქვათ, რომ იყო ერთ-ერთი ყველაზე უფრო არეული საუკუნე და ამით ძალიან გავდა ის თითოეულ ჩვენგანს, ანუ ადამიანს. ჩვენ ყველანი ვართ არეული არსებები, ჰამლეტური ტიპის არსებები, ეჭვის ადამიანები, რომლებიც ვერასდროს ვერ გამოვდივართ ჩვენი თავიდან და ამაზე მამარდაშვილი ძალიან ზუსტად ამბობდა, რომ ადამიანს არასდროს არ შეუძლია ამოხდეს საკუთარი სამყაროდან, მას შეუძლია მხოლოდ ამ სამყაროს კიდესთან დააყენოს საკუთარი თავი. და ჯაზი სწორედ აი ამ გვარი მოვლენაა. ის გვაყენებს სამყაროს კიდესთან, საიდანაც შეიძლება ან მთლიანად გადავიჩეხოთ, ან შეიძლება რაღაც თვალსაზრისით შეგვეშინდეს და უკან დაუბრუნდეთ იქ, სადაც ყოფნა არის ძალიან კომფორტული და ძალიან ადვილი. აქედან გამომდინარე, მე მინდა ვთქვათ ჯაზის ისტორია დავიწყო, ამ ჩვენი სალექციო ფარგლების ისტორია დავიწყო ისე, როგორც იწყება წელიწადის რაღაც დროები და დავიწყო გაზაფხულით, როგორც დაბადების პირველი ნიშნით. თქვენ შესანიშნავად მოგეხსენებათ, რომ გაზაფხული ადამიანებმა ყოველ შემთხვევაში განსაზღვრეს, როგორც პირველი დრო წელიწადზე, მიუხედავად იმისა, რომ კალენდარული თვალსაზრისით წელი იწყება იანვარში, იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ ბუნება იღვიძებს და ჩვენც უნდა მივყვეთ ჩვენი წინაპრების აებნებას და დავიწყოთ ისე, როგორც ისინი ფიქრობდნენ და ალბათ ისე, როგორც ჩვენ ყველანი ფიქრობთ. თუ კი ადამიანის ისტორია არის ღმერთიდან გაქცევის და დაბრუნების ისტორია და ამას ძალიან კარგად აჩვენებს თვითონ ლიტერატურის ისტორიაც, მათ შორის, იმიტომ რომ ადამიანი ძალიან ბევრჯერ გარბის და უბრუნდება ღმერთს, რაღაც თვალსაზრისით ჯაზის უშუალოდ ვთქვათ სტრუქტურაც არის
ღმერთიდან გაქცევის და დაბრუნების სტრუქტურა. Вот ღმერთი აქ არის ცენტრალური თემა, ეგრეთ წოდებული ჯაზური სტანდარტი, რომელსაც ვთქვათ შემსრულებელი და შემსრულებელი არის მრავალგვარი, მიუხედავად იმისა, რომ სტანდარტი შეიძლება იყოს ერთი, გაურბის და უბრუნდება. გაურბის და უბრუნდება იმდენჯერ, სანამ ის არ მოკვდება და არ იქცევა ისევ იმად, რაც იყო. და ამით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, გადავათამაშოთ ცნობილი ამბავი, მიწა ხარ და მიწა დიქეც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჯაზი ძალიან გავს ჯოჯოხეთში მოგზაურობასაც, ისევე როგორც ვთქვათ, 64-ში წასვლასაც და აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია დანტეც გავიხსენოთ და თავისი ცნობილი ფრაზით დაგამოვედით, რომ ქვეხილა კვლავ ვარსკვლავები. ანუ ჯაზი ჩადის სადღაც ქვესკნელში, როდესაც ვთქვათ, მას ყავს დიდი შემსრულებელი და საბედნიერო ჯაზს არ აკლდა დიდი შემსრულებლები და მოულოდნელად ამოდის ზევით. საქმე სხვა არის, ბუნებრივია, რამდენად გვირჩევნია ჩვენ უკან დაბრუნება, ან რამდენად გვირჩევნია ქვესკნელში დარჩენა, ამის საშუალებასაც გვთავაზობს ჯაზი და ამ თვალსაზრისითაც ბევრი შემსრულებელი ვიცით, რომელიც აღარ აპირებს უკან დაბრუნებას და რჩება იქ, სადაც უნდა დარჩეთ. მე მოგასმენინებთ რამდენიმე კომპოზიციას, რომელიც ძალიან გავს დაბადებას და ძალიან გავს იმას, თუ როგორ შეიძლება ვთქვათ, რაღაცამ შემოაღოს კარი და შესაბამისად დაიწყოს ის ძალიან დიდი ციკლი, რასაც ერთი მხრივ ჯაზის ისტორია ქვია, მეორე მხრივ ადამიანის ისტორია ქვია, ან ლიტერატურის ისტორია ქვია. ყველაფერს აქვს რაღაც დასაწყისი და ყველაფერს აქვს დასასრული, ოღონდ ჯაზი გვთავაზობს, რომ ეს დასასრული არ არსებობდეს და შესაბამისად თქვათ, ყველაფერი იყოს წრიული საკითხი, წრიული ამბავი, როგორც თქვათ, ეს თქვენ ოდისეაზე მოგეხსენებათ. ეს გახლავთ ერთი ძალიან ცნობილი ჯგუფი, აბსოლუტურად გენიალური შემსრულებლებით, როგორც იყო ჯო სავინული, როგორც იყო ჯაკო პასტორიუს, რომელიც ძალიან ახალგაზრდა გარდაიცვალა, და მე მინდა მოусმინოთ, თუ როგორ იწება რაღაც ძალიან დიდი saga, როგორ გადადეს ის სხვა სივრცეში და როგორ უბრუნდება ისე საკუთარ თავს. წარმოვიდგინოთ როგორც სიკვდილი, ან შეგიძლია წარმოვიდგინოთ როგორც ხელახალი დაბადება. ანუ ეს კომპოზიცია ტოვებს განცდას, რომ ის არ მთავრდება და უნდა დაიწყოს ისევ თავიდან და შესაბამისად ტოვებს განცდას და საკმაოდ მყარ განცდას ყოველ შემთხვევაში ჩემთვის, რომ ადამიანი მაინც არ არის ერთჯერ ადი არსება, მიუხედავად იმისა, ათეისტები ვართ თუ არა, რომელიც ის მიკეთებული ადამიანები.
ოჯუნქოაში ბადებს ამის განცდას და სურვილს, სხვა საკითხია რა არის სინამდვილეში. ეს სრულიად სხვა ფონდის ამბავია და სხვა ლექციის ამბავი, ქედან გამომდინარე ამ მიმართულებით მე აღარ დავწვრილმანდები და გავაგრძელებ ამბავს დაბადებაზე, რომელიც შეიძლება ძალიან ეფექტურად განარჩოს უკვე თანამედროვე ჯაზ ჯგუფმა, რომელსაც ხოლო ჯაზში არ აქვს თავისი მოღვაწეობის სფერო გაშლილი. ეს არის სინემატიკო ორკესტრა, პირველი ნათება, რაც ცხადია არის სიმბოლური სათაური უკვე და ბუნებრივია თვითონ კომპოზიციაც არის მთლიანად აწყობილი ამ პირველი ნათების თემაზე. მე ვიცი რამდენად გვაქვს ჩვენ დრო იმისა, რომ ყველა მუსიკას მოусმინოთ ბოლომდე, თუ ნაწყვეტებით გვირჩევნია ფონს გავიდეთ და ვილაპარაკოთ უფრო მეტი. დრო არსებობს სუბიექტურიც და ობიექტურიც, ანუ ხალხს თუ აქვს დრო და სურვილი ამას გულისხმობ, შეგვიძლია მოусმინოთ მაშინ. თუ მკაცრად გააპროტესტებს ვინმე, ის გავა დარბაზიდან დიდი წარმატებით. რთული საკითხი არ არის. ამოვარდნილი მუსიკა ძალიან ისეთ სუდად მეჩვენა. მე თვითონ გავწვიდე ცხადია, მაგრამ მაინც. გამომდინარე, რომ დაბადების თემას შევეხეთ, აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ იყვნენ ავტორები და ძალიან დიდი ავტორები, ბუნებრივია, რომლებიც ფიქრობდნენ, რომ შეიძლება დაბადებას აზრიც კი არ ქონდეს. მაგალითად, ასეთი ავტორი იყო ერთგან ხოლოდ, ბუნებრივია და არა ყველა თავის ტექსში, ვაჟაბ შაველა, რომელიც იას და შეიძლება საკუთარ თავსაც ოღონდ უკვე დანანებით, იმიტომ რომ ამბავი მომხდარია, ეუბნება, რომ დაბადებას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი გულისხმობს იმ თავითვე სიკვდილს.
ცხადია, ეს ძალიან რთული მისტიფიკაცია არის და ერთი ჭრილით გაგება ვერ გამოვა საკითხისა, თუ როგორ შეიძლება არარსებული ამბავი რაღაც თვალსაზრისით იყოს ტრაგიკული, თუ კი ჩვენ არ დავიბადებით. მაგრამ მაინც უნდა ვიცოდეთ, რომ აჟავშაველა, რომელიც ჩემთვის არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ავტორი შოთა რუსთაველთან ერთად და არა მხოლოდ ქართულ ლიტერატურაში, ასეც ფიქრობდა. ანუ ასეთი დაბადებაც შეიძლება არსებობდეს, უფრო სწორედ ასეთი ფიქრიც დაბადების შესახებ. ცხადია, დაბადების თქვათ ფაქტი იმ თავითვე გულისხმობს, რომ ჩვენ ყველანი განწირულები ვართ სიყვარულისთვის, გზნობისთვის, რომელიც მთლად კარგი ამბავი არ არის ერთი მხრივ, მეორე მხრივ შეიძლება მთლად კარგი ამბავიც იყოს, მაგრამ ყოველთვის ეს ორია ერთად და აქედან გამომდინარე, თუ კი ადამიანები იბადებიან, ეს მათი დაბადება იმ თავითვე გულისხმობს სიყვარულსაც, ისევე როგორც ტკივილს, ისევე როგორც შურს და ისევე როგორც სხვა დანარჩენ ამბავს. მაგრამ ალბათ უპირველეს ყოვლისა სიყვარულს, რომელიც სხვა დანარჩენ ამბავს განაპირობებს. მე მინდა ახლა მოგესმენინოთ ეს ბორ სვენსონის ტრიო სიყვარულის შესახებ და დაბადების შესახებ. ან ცნობილი სკანდინავიური ჯგუფი. ისევე როგორც ეს დანარჩენი ამბავი, რაზეც ჩვენ საუბრობდით, და რომელიც ეხებოდა ჯაზს, უბრალოდ ჯაზის მიმართება აი ამ საკითხებთან რაღაც თვალსაზრისით არის სრულიად გაუგებარი ამბავი. გაუგებარი იმ აზრით, რომ ის არც ერთ შემთხვევაში არავითარ ლოგიკას არ ექვემდებარება და აქედან გამომდინარეა არის ალბათ მისი მთელი დიდებულება. და თუ კი ჩვენ ავიღებთ თუნდაც
ქართული დიდი ტექსტების მნიშვნელოვან ნაწილს. ცხადია, არც მათი გმირების ლოგიკა არ ექვემდებარება არაფერს, მაგალითად ავთანდილი დასაკეთებს. ერთ ჯენიერ დღეს დგება და ვიღაც კაცი, რომელიც იდრი სადღაც ტიროდა თავისთვის და შემდეგ წავიდა, ხდება მის ცხოვრების მთავარი მიზანი. გამიშველობა შეყვარებულ მოუთ, რატო არ უთხრა, ან თუნდაც ის შეყვარებული რატო აკეთებს ამას. სადღაც მიდის სამი წელი და ამდენი ხანი უნდა წავიდეო და თუკი უკან არ დაბრუნდები, შემდეგ გამოაკარიჩავი. უბრალოდ ვიღაც კაცი, რომელიც სადღაც თქვათ რაღაცას ტირის. ბევრი ახსნა შეიძლება კონდეს ამას, მაგრამ ერთი მოცემულობა არის ცხადი. იმ მდგომარეობისთვის, რამ მდგომარეობაშიც იმდროინდელი ხალხი ცხოვრობდა, მაინც გაუგებარი იქნებოდა ავთანდილის ეს მოქმედება. და ეს მოქმედება გენიალური ხდება მხოლოდ დისტანციიდან. ისევე როგორც ჯაზ ჭირდება, ხანდახან გასცდე მის უშუალო სმენას და შორიდან შეხედო, თუ კი შეიძლება მუსიკას ზოგადად ადამიანმა უყუროს, ან ჩვეულებრივი თვალით და ცხადია უფრო ალბათ გულის თვალებით. ისევე გაუგებარია, როგორც მაგალითად არის გაუგებარი აუდა ქეთევაურის ამბავი მუცალთან დაკავშირებით, რომელიც გენიალური ასევე დისტანციიდან ჩანს, იმიტომ რომ იქ, სადაც აუდა ამას აკეთებს, ეს ისეთივე მიუღებელია დაახლოებით, ნავაკეთოთ, ცუდი შედარება, ნუ ვიღაც რომელიღაც თქვენგანი ეხლა აქ ადგეს და ვიღაცას თავზე წყალი გადაასხას, გაცილებით რთული იყო იმდროინდელი თემისთვის იმის გაგება, რაც აუდამ გააკეთა. ანუ ესეც ერთგვარი გაუგებრობა გახდათ, გაუგებრობა, რომელიც დღესაც არ არის გასაგები ჩვენთვის და ალბათ ეს არის ბუნებრივია მომავლის ტექსტი. ტექსტი, რომელსაც იმედი მაქვს, რომ თქვენი თაობის ქართველები უფრო კარგად გაიგებენ და უფრო კარგად შეიძლება ასე ითქვას გაისიგრძეგანებენ, ვიდრე ჩემი თაობის ან ჩემამდელი ადამიანები. მაშინ აუდა დაკარგავს თავის აქტუალობას, მაგრამ მას ექნება შესაძლებლობა, რომ ის გახდეს ინტერპრეტაციის თემა. დღეს აუდა არის ერთგვარი ჯაზ სტანდარტი, რომელსაც ვერავინ ვერ შეეხო, იმიტომ რომ ის ძალიან შორს არის ჩვენგან. შესაბამისად მისი დამუშავება ჯერჯერობით ვერ გამოდის, იმიტომ რომ ცხოვრებისეული პრაქტიკა არ იმეორებს ამ საკითხს. ისევე გაუგებარია ხანდახან ჯაზი ადამიანებისთვის და მისი გადახვევები, როგორც გაუგებარიც იყო მე ხშირად ვეუბნების სტუდენტებს, მაგალითად მურმანის საქციელი, რომელიც შური სრულიად გასაგები საკითხია, მეც და ყველა თქვენგანს გაქვთ შური მეტნაკლები სიდიდით, მაგრამ ის რომ მურმანმა შეძლო და მაგალითად ცოლად მოიყვანა ქალი იმ იდეის გულისთვის, რასაც სიყვარული ქვია, რომელსაც კბენარები ჰქონდა დასეული და ასეთ ქალთან ალბათ სექსიც ჰქონდა, გულისხმობს სრულ გაუგებრობას ადამიანური თვალსაზრისით. მაგრამ თუ კი ჩვენ ამ ყველაფერს შევხედავთ სხვა დისტანციიდან, ბუნებრივია ეს ყველაფერიც არის გასაგები, მით უფრო გასაგები არის სიყვარულის სახელით და კიდევ უფრო გასაგები არის აკვიატების სახელით. ხანდახან სიყვარული და აკვიატება ძალიან ახლოს მიდის ერთმანეთთან და შესაბამისად ვთქვათ, ეს ახლომყოფობა პირველ ყოვლისა ბუნებრივია ადამიანებს უშუალოდ, როგორც ჩვეულებრივ ვთქვათ არსებებს, აზარალებს ჩვეულებრივ ცხოვრებაში, შეიძლება დეპრესიებით და შეიძლება სხვა მსგავსი ამბებით, მაგრამ საბოლოო ჯამში ალბათ უფრო საინტერესოა, ვიდრე რაღაც სტერილური ამბები, რომელიც უფრო თქვათ ახასიათებდა და ახლობებით იმავე პერიოდის რომანებს ევროპაში, როდესაც ვიღაც რაინდი სადღაც წავიდოდა რომელიღაც ქალის მოსაპოვებლად და ამდენ ტურნირს გადაივლიდა და ლამაზი ქალი მოყავდა უკან. კი, ყველაფერი კარგია ამ საკითხში და არც ერთი ჩვენგანი ამაზე უარს რაღაც აზრით არ იტყვის, მაგრამ უფრო საინტერესო ალბათ არის მურმანი. ყოველ შემთხვევაში ჩემში, ჩემთვის ეს საკითხი ასე დგას. რახან გაზაფხულზე ლაპარაკობთ,
მე მაინც მინდა გაჩვენოთ, უფრო სწორედ მოგასმენინოთ ერთი უცნაური ინტერპრეტაცია ლუის ამსტრონგისა, რომელიც თავისთავად გულისხმობს იმას, რომ ხანდახან თქვათ ძალიან დიდ ამბებთან შეჭიდება, მათ შორის ისეთ თემასთან, როგორიც არის გაზაფხული და როგორიც არის დაბადება, და გაზაფხულიც და დაბადებაც თავის თავში ცხადია გულისხმობს ძალიან დიდ სისასტიკესაც, წელიოდი ამ და ერთხელ უსასტიკესი თვეა აპრილი, აღმოაცენებს იასამანს, ან ცინიზმსაც, რომელიც მარტისთვის არის ძალიან დამახასიათებელი. ხიდან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ლუი ამსტრონგის ერთი ძალიან ცნობილი თემის ერთგვარი გაშარჟება, რომელიც შედარებით თანამედროვე ჯგუფმა წარმოადგინა და რომელიღაც ჯაზის მოყვარულისთვის შეიძლება მკრეხელობადაც იყო აქმული. თან ეს ყველაფერი გაკეთდა, აქ ვიდეო არა გვაქვს, დისნეის ცნობილი მულტიპლიკაციის მიკი მაუსის ფონზე და ორმხრივი გაშარჟების თემა იყო. შეიძლება ეს თვითონ ამსტრონგის ეს მელოდია არ გახსოვდეთ, არ ვიცი. ეს ძალიან ცნობილი მელოდია არის ფილმის თემაზე. There was rich in Wonderland, the little shed rat. We shot a berry boy, took a trip to land, the little shed rat. Yeah, there was rich in Wonderland, the little shed rat. We shot a berry boy, took a trip to land, the little shed rat. ძალიან ბევრი ტექნიკა გამოყენებული იმისთვის, რომ ჯაზ შეურაცხყოფა მიაყენონ, მაგალითად კლასიკური ჯაზის მოყვარულებისათვის ისეთი მოცემულობა, როგორიც არის საცეკვაო ელექტრონული მუსიკა ან ტრიპ-ჰოპი, და ცოტათი ჰიპ-ჰოპიც კი შეიძლება რაღაც ისეთი ელემენტებით, მაგრამ მაინც მე უბრალოდ მინდოდა გცოდნოდათ, რომ ასეთი შეურაცხყოფაც მოსულა ხანდახან, იმიტომ რომ ესეც არის ჯაზის ლიტერატურისა და ადამიანის თვისება. და კომპოზიცია, რომელთაც მინდა გაზაფხულიდან გამოვიდეთ და გადავიდეთ ზაფხულში, არის ერთ-ერთი უფრო ყველაზე დიდი თემა, რომელიც ჯაზში ზოგადად შექმნილა, და არა მხოლოდ მისი მუსიკალური ღირებულების გამო, არამედ იმ კონტექსტის გამო, რომელიც აი ამ თემას თან ახლდა, და სხვა შორის ტექსტის გამოც. ანუ ეს არის ის იშვიათი შემთხვევა, როდესაც ტექსტიც და მუსიკა სრულად გენიალურად მიყვება ერთმანეთს. მე ვაპარაკობდი ბიბლიაზე თავის დროზე, ანუ შესავალში უფრო სწორედ, და შეგვიძლია გავიხსენოთ მაგალითად ადამიანის მიერ სნობადის ხის, ვთქვათ, ეს ერთგვარი ნაყოფის დაგემოვნება, რაც ყველაზე დიდ ტრაგედიად იქცა ადამიანისთვის, და შემდეგ რომელიღაც კრიტიკოსი იტყვის, რომ სხვანაირი ცნობადი ხეებიც დარგეს ადამიანებმა, ხეები, სადაც ადამიანებს აღჩობდნენ, მაგრამ ეს ხეები არ აღმოჩნდა მათთვის თვალის ახელის მიზეზი, და ერთი ასეთი ხე გახლდათ სურათი, უფრო სწორედ ამ ხეზე ჩამომხჯვალი ადამიანები იყვნენ გადაღებული სურათზე, სადაც ვთქვათ, რომელი პერიოდიც ეხებოდა ძალიან ცნობილ ვთქვათ რასისტულ გამოსვლებს, სადაც რამდენიმე ფერადკანიანი ადამიანი ჩამოახჩვეს, და სწორედ აი ამ თემასთან დაკავშირებით დაიწერა ცნობილი ტექსტი Strange Fruit, რომელიც შემდეგ უკვე მუსიკად იქცა, მაგრამ იმდენად რთული იყო ერთგვარად ვთქვათ სიტუაცია თუნდაც მაშინდელ ამერიკაში ამ მიმართულებით, რომ ვერავინ ვერ გაბედა აი ამ თემის სიმღერა, და საბოლოო ჯამში ბილი ჰოლიდეიმ გადაწყვიტა, რომ ემღერა, თუმცა მისი ეს გადაწყვეტილებაც ვერ იქცა საბოლოო ჯამში, ვთქვათ იმის მიზეზად, რომ ხმის ჩამწერი სტუდიები დაინტერესებული იყვნენ, და ძალიან ვთქვათ ესე დიდი წვალების შემდეგ მოხერხდა, და 1929 წელს ნაკლებად ცნობილმა კომპანიამ გამოუშვა ეს ვთქვათ ალბომი, სადაც იყო მოთავსებული, და სხვა შორის სრულ სხვა სიმღერის გამო გახდა პოპულარული ალბომი, და აი ამ სიმღერამ წაიყოლა შემდეგ ეს სრულიად გენიალური ჯაზური თემა, და არა მხოლოდ ჯაზური თემა,
დასაბამისად იქცა ერთგვარ საკულტო ნიმუშად საერთოდ ხელოვნებაში და თუ რატომ ამ შემთხვევაში გაზაფხულიდან გადასვლა ზაფხულში ამას ესე სიტყვებით ვერ გეტყვით, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ეს ყველაფერი მუსიკასთან ერთად განვიცადოთ. და ალბათ სანამ დავიწყებდი, ალბათ ეს არის კიდევ ერთი თვალსაზრისით გამორჩეული ნაწარმოები. აქ გახლავთ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო ეფექტური გაბაასება და გაბაასებაც მოიხსენებათ. ლიტერატურული ჟანრი იყო, ჩვენი მეფეები ძალიან ხშირად აბაასებდნენ კიდრს და პამიდორს და ესეთ რაღაცებს ერთმანეთს, მაშინ როდესაც სხვათა შორის ევროპაში სულ სხვა ამბები მიდიოდა, მაგრამ ეს სხვა საკითხია. ინსტრუმენტის და ვოკალის სრულიად გენიალური ინსტრუმენტალიზმის და კიდევ უფრო გენიალური ვოკალისტის. Southern trees bear strange fruit. Blood on the leaves and blood at the root. Black bodies swinging in the southern breeze. Strange fruit hanging from the poplar trees. Pastoral scene of the gallant south, the bulging eyes and the twisted mouth, scent of magnolia, sweet and fresh. Then the sudden smell of burning flesh. Here's a fruit for the crows to pluck, for the rain to gather, for the wind to suck, sun to rat, father tree to drop. Here's a strange and bitter cry. საკითხით გას ასე, რომ გაზაფხული დასრულდა. ანუ დასრულდა დრო, რომელიც რაღაც აზრით აერთიანებს დაბადებისაც და ბავშვობასაც. ანუ მე შეგნებულად შევარჩიე ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო ტრაგიკული ჯაზური თემა. ცხადია, ბავშვობიდან გამოსვლა გაუცნობიერებლად, მაგრამ მაინც არის ალბათ ყველაზე უფრო ტრაგიკული ადამიანური აქტი. გასაგები მიზეზების გამო ბავშვობის იქით შენ აცნობიერებ, რომ სიკვდილი შეიძლება ადრე თუ გვიან დადგეს, უფრო სწორედ აუცილებლად დადგება. და ამის გაცნობიერება არის გაცილებით დრამატული და ტრაგიკული, ვიდრე თვითონ ფაქტი.
იმიტომ რომ თვითონ ფაქტის დროს ადამიანი უკვე შეგუებული ხდება იმ ამბავს, რომლის შესახებაც ჩვენ თლად კარგად არაფერი არ ვიცით, მაგრამ ვიცით, რომ ეს გულისხმობს დასასრულს. ყოველ შემთხვევაში რაღაც ეტაპის დასასრულს მაინც, რომლის შემდეგაც ან წინასწარ განზრახული მოცემულობა, რომელიც ვთქვათ შეიძლება რელიგიურად მოტივირებულ ადამიანებს კონდეს იწყება, ან არაფერი არ არის. ყოველ შემთხვევაში რაღაც საშიში ამბავი დგება, რომელიც შეიძლება არაფრით ან შეიძლება ჯოჯოხეთით გვემუქრებოდეს. იშვიათი არის ალბათ ადამიანი, თუნდაც ძალიან მორწმუნე, რომელიც წინასწარ იყოს დარწმუნებული, იმის მას ვთქვათ ადგილები 64-ში გარანტირებული აქვს. აქედან გამომდინარე დამთავრდა გაზაფხული და დაიწყო ზაფხული. ყველაზე უფრო ესეთი ადამიანური დრო იმ აზრით, რომ აქ ადამიანი უკვე იწყებს მოგზაურობას, მოგზაურობასთან დაკავშირებით მე და ჩვენს სტუდენტებს ბევრი გვისაუბრია, გულისხმობ ამ შემთხვევაში ოდისეას, მაგრამ მე მინდა ამ შემთხვევაში ოდისეა ცოტა გვერდზე გადავდოთ და ველაპარაკოთ მოგზაურობის